ბატონ პრეზიდენტო, თქვენ აცხადებთ, რომ ქუთაისში პარლამენტის განვითარება მოხდებოდა დეცენტრალიზაცია, იმერეთის რეგიონი უფრო მეტად განვითარდებოდა. თუ ფლობთ ინფორმაციას, რა შეიცვალა ქუთაისში? მე გეტყვით აქვე გადმოყვევი პარლამენტს, საქმიანობ აქ და 9 საათის შემდეგ, უფრო სწორად 9:00 ნახევრის შემდეგ თითქმის მარშრუტი არ დადის და მიწევს სახში წასვლა ტაქსით. აქვე კითხავთ, თქვენ თუ კი ესეთი არის პარლამენტში ქუთაისის პარლამენტის ქუთაისში არსებობა ქვეყნისთვის, რატომ არ აქტიურობენ ნაციონალები? რატომ არ დადიან ორშაბათიდან პარლამენტში? კევის ჩათulit ყოველ სხდომაზე და რატომ არის ხშირად? ვერა ჩემი ჭუკნა გადაწყვეტს. თუ ინფორმაციას რა შეიცვალა ქალაქში, ამით და დაინტერესებული ხარ თუ არა აპარატის თანამშრომლებით ქუთაისური ცხოვრების? ინფორმაციაა დაინტერესებული, პრაქტიკულად ქუთაისში ჩამოყალიბდა.